ამწუთებში პარლამენტში ბიუროს ხდომა მიმდინარეობს. მანამდე კი პლენარული ხდომა გაიმართა, სადაც საგამოძიებო კომისიის დაკომპლექტებაზე იმსჯელეს. უმცირესობა ითხოვს, რომ კომისიაში უმრავლესობით იყოს წარმოდგენილი აზრთა სხვადასხვაობა კომისიის ხელმძღვანელის თანამდებობასთან დაკავშირებითაც. დეპუტატებს გვანცა პაპავაძე ისაუბრა და ისახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. გვანცა, რა არგუმენტები აქვს უმცირესობას და ეთანხმება თუ არა მას უმრავლესობა? ამწუთებში პარლამენტში ბიუროს ხდომა მიმდინარეობს. ხდომა ძირითადად საორგანიზაციო ხასიათისაა, მაგალითად განიხილება დელეგაციების შემადგენლობაში ცვლილებები და ასევე ადამიანის უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარე ეკა ბესელია წარმოადგენს დადგენილებას პოლიტპატიმრების შესახებ. საორგანიზაციო საკითხებს ეხება, რაც ეხლა გამოიტანა საპროცედურო საკითხთა კომიტეტმა, ამას შეიძლება ბიუროს თანხმობა, რომ შემდეგ კენჩისხაზე გამოვიდეს. ამიტომ იკრიბება ბიურო ამ თემებთან დაკავშირებით. ეს ეხება დელეგაციებს, ეს ეხება აი ამ საკითხს, რომელიც ეხლა განვიხილეთ ჩვენ, ეს არის საგამოძიებო კომისიის საკითხი და ამიტომ ამას არის სამუშაო დატვირთვა აქ ამ ბიუროს. მოგეხსენებათ, რომ რეგლამენტში ჩვენა დროებით საგამოძიებო კომისიის დაკომპლექტების წესთან დაკავშირებით არაფერს არ ვცნობთ. ეს რეგლამენტი არის წინა ხელისუფლების მიღებული და არსებული რეგლამენტის შესაბამისად ჩვენ ვაპირებთ დროებითი საგამოძიებო კომისიის დაკომპლექტებას. ოპოზიციაში გადასული ნაციონალური მოძრაობა ამჟამად შეცვლილი პოლიტიკური კონიუნქტურის გამო რომ გთავაზობს რეგლამენტში ცვლილებას, ეს უკვე პასუხია კითხვაზე, რა მოტივები გამოძრავებთ, შეისწავლოს ამ კომისიამ, ხელი შეუწყოთ რომ იმუშაოს კომისიამ, თუ პირიქით ხელშეშლა მეტი იყოს და მეტი ბერკეტი იყოს კომისიის თავმჯდომარის და კომისიაში ოპოზიციაში მყოფი ნაციონალური მოძრაობის უმრავლესობის არსებობით. პლენარულ ხდომაზე ასევე დიდი დრო დაეთმო დროებით საგამოძიებო კომისიის დაკომპლექტების საკითხს. როგორც იცით, უმცირესობა კომისიაში უმრავლესობით შესვლას ითხოვს, თუმცა საპარლამენტო უმრავლესობა ამაზე უარს აცხადებს. დავით ბაქრაძის განცხადებით აუცილებელია, რომ სწორედ იყოს გადანაწილებული უფლებამოსილება და იყოს გარკვეული, თუ პროცესში რა როლს შეასრულებს სამართალდამცავები და პარლამენტი. გიორგი გაბაშვილი კი აღნიშნულს უმრავლესობის მხრიდან პოლიტიკურ დევნა დაფასებს. ვენ ძვირფასო კოლეგებო, ეძებთ და პოულობთ ძალიან ბევრ გასამართლებელ მიზეს, თუ რატომ არ უნდა შეასრულოთ თქვენივე დაპირება. ეს არის პირველი ტესტი, რომელიც მე, როგორც რიგით წევრს ამ საზოგადოების, მაფიქრებინებ და რამდენად შესრულებადია სხვა დაპირებები, რომელიც გაქვთ პროგრამაში. თუ შეგიძლიათ მოძებნოთ ლოგიკური და კარგი მიზეზები, რატომ არ უნდა შეასრულოთ ერთი პუნქტი თქვენი პროგრამიდან, ამ შემთხვევაში საგამოძიებო კომისიებს ეხება, ასევე მოძებნით სხვა მიზეზებს, რატომ არ უნდა შეიქმნას მილიარდიანი ფონდი სოფლის მეურნეობისთვის. ორჩას ყველა ნაბიჯი, ყველა დაჭერა უკავშირდება ერთი ადამიანის, ერთი ადამიანის ძალიან ვიწრო წრის ჯგუფის გადაწყვეტილებებს და პატვიცემულ საპარლამენტო უმრავლესობას მხოლოდ ერთადერთი ფუნქცია აქვს ამ შემთხვევაში, ეს დაჭერები გაამართლოს და ამ დაჭერებს დაუკრას ტაში და მოუწოდოს კიდევ უფრო ინტენსიურად განხორციელდეს ამ სახის დევნა. კომისიასთან დაკავშირებით ასევე შეფასებები გაკეთა საპარლამენტო უმრავლესობაშიც. ხდომაზე სიტყვით გამოვიდა დავით ბერძენიშვილი, მისი განცხადებით რეგლამენტი, რომელიც წინა ხელისუფლების მიერ არის მიღებული, არ ითვალისწინებს უმცირესობის კომისიაში უმრავლესობით შესვლას და ეს ყველაფერი შესაბამისობაში არის საერთაშორისო სტანდარტებთან. საკითხის იურიდიული სამართლებრივი შეფასება კი უკვე მოახდინა ზაქარია კუზნაშვილმა. შესვენების გამოცხადებამდე პლენარულ ხდომაზე სიტყვით გამოვიდა ეკა ბესელიაც, ბესელიაც მისი განცხადებით ის არ დაუშვებს უმცირესობის მხრიდან პრეტენზიების მოსმენას პოლიტპატიმართა სიასთან დაკავშირებით და მან განაცხადა, რომ პოლიტპატიმართა სია შედგენილია კანონით სრულით დაცვით. მე შეგახსენებთ, რომ ამ წუთებში ბიუროს ხდომა მიმდინარეობს, პლენარული ხდომა კი უკვე 5 საათისთვის განახლდება. საკანონმდებლო ორგანოდან გვანცა პაპავაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.